ფოთის ვალერიან გუნიას სახელობის თეატრის დასმა ბაჰრეინსა და პოლონეთში საერთაშორისო ფესტივალებში მონაწილეობა მიიღო. ბაჰრეინის ფესტივალზე ფოთის თეატრმა სპექტაკლი ყვითელი დღეები წარადგინა. სპექტაკლი დიდი წარმატებით დასრულდა და ბაჰრეინის სამეფო საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის ორი გრან-პრი მიიღო. ფესტივალი გუშინ 10 სექტემბერს დასრულდა. ფოთის მსახიობებმა ფესტივალის დაჯილდოების ცერემონიალზე დასწრება ვერ შესძლეს, რადგან პოლონეთის თეატრალურ ფესტივალზე იყვნენ მიწვეულნი, სადაც სპექტაკლი „მკვდარი ქალაქი“ წარადგინეს. ჯილდოები ფოთში უახლოეს დღეებში გამოიგზავნება. ფოთის თეატრი გახლავთ ბაჰრეინში, ქალაქ პანამაში, საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალზე, ალ-სავარის საერთაშორისო ფესტივალი, სადაც ძალიან ბევრი ქვეყანა იღებდა მონაწილეობას, ჩვენც ვხვდათ წილად ბედნიერება, რომ მიგვეღო მონაწილეობა ამ ფესტივალში. საბედნიეროდ, მინდა რომ მიულოცო ჩემს თეატრს, მიულოცო ჩემს ქალაქს და მთლიან საქართველოს, რომ ფოთის თეატრმა ორი განსაკუთრებული პრიზით დაიმშვენა, გულმკერდი და ღელები, ესე რომ ვთქვათ, საუკეთესო გრან-პრი წამოვიღეთ, საუკეთესო სპექტაკლი და საუკეთესო სცენოგრაფია. ულოცავ ჩემს თეატრს და ყველა მონაწილეს, ჩემს ქალაქს, რა თქმა უნდა, ამ დიდ წარმატებას, როდესაც ესეთი მასშტაბური სპექტაკლია და ესეთი დიდი ღონისძიება ტარდება, როცა ამ ხელა წარმატებას აღწევ, ეს არა მარტო ჩვენი, არამედ მთელი ქალაქის გამარჯვება. ჩვენი თეატრი გახდა პოლონეთში, ქალაქ შეცინში, აქ იყო საერთაშორისო ფესტივალი, ძალიან კარგი დონის ფესტივალი, ჩვენ ვითამაშეთ სპექტაკლი აკადემიის შენობაში, სადაც ძალიან კარგი სივრცე იყო ამ სპექტაკლისთვის. მე ვიტყოდი, სპექტაკლმა ძალიან კარგად ჩაიარა, მაყურებელმა კარგად მიიღო. ერთი სიტყვით, კმაყოფილები ჩამოვედით პოლონეთიდან. ფოთის თეატრი დაბრუნდა ბაჰრეინიდან, დაბრუნდა პოლონეთიდან. ორი სხვადასხვა სპექტაკლი მქონდა წარდგენილი, დარი ქალაქები და ყვითელი დღეები. ბაჰრეინის საერთაშორისო ფესტივალზე გუშინ გვიან ღამით მაცნობეს, იმიტომ რომ გუშინ დასრულდა ბაჰრეინის ფესტივალი. ჩვენ ფესტივალის დასრულებამდე ვერ შევძელით იგაჩერება, იმიტომ რომ დაგეგმილი ქონა უკვე მეორე ფესტივალი პოლონეთში. და მინდა მიულოცო ყველას, რომ ფოთის თეატრის სპექტაკლმა ყვითელი დღეები მიიღო გრან-პრი ორი და რამოდენიმე დღეში ეს ჩვენი პრიზი ჩამოვა ჩვენთან საქართველოში, ფოთში. მე ძალიან გახარებული და კმაყოფილი ვარ ულოცავ ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ პროდუქტის შექმნაში და ჩვენ რამოდენიმე დღეში ისევ მიემგზავრებით მოლდოვაში, ქალაქ კიშინევში, სადაც სამი ჩვენი სპექტაკლი იქნება წარდგენილი. რეალურად ეს იქნება ფოთის თეატრის დღეები კიშინევში. ფოთის თეატრი ამჟამად მოლდოვაში გასტროლებისთვის ემზადება.